აბა ვნახოთ სახლის საქმეებში რა მიყვარს ყველაზე ძალიან. სადილის კეთება. მიყვარს, მაგრამ არა ყოველ დღე. Taking out trash, ანუ ნაყვის გადაყარა. მიყვარს არა, მაგრამ ნუ ჩვეულებრივი ამბავია. Cleaning toilet, ეს მე მგონი არავის არ უყვარს. Vacuuming, მტვერსასრუტით მტვრის აღება. ნუ კაი მეხუთეზე. Sweeping, იატაკის მოწმენდა. მეექვსეზე. Wiping surface. ანუ მტვრის მოწმენდა. Cleaning windows. ფანჯრის ნუ არ არის პრობლემა კი ბატონო, washing dishes. სხვათა შორის ჭურჭლის გარეცხვა მიყვარს, პირველზე იყოს, გაგიკვირდებათ, მაგრამ laundry გარეცხვა ტანსაცმლის და მეცხრეზე იატაკის წმენდა. ნუ კიდევ კარგი, აი ესეთი არსებობს მოწყობილობები, რომელიც ძალიან გვეხმარება და უფრო იოლს ხდის იატაკის წმენდას, თორე სხვანაირად კი უფრო რთული იყო ხოლმე ადრე ტილოებით და პოლის ჯოხებით. მოკლედ, ბევრი ლაიქები და კომენტარები, გამოიწერეთ ჩვენი არხი, ჩვენთან ერთად დარჩით. პაკა.